ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიქსი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დაბალანსებული, ზედმეტად ოპტიმისტური თუ პოლიტიკური მთავარი ფინანსური დოკუმენტი პარლამენტი ხვალიდან 2022 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვას იწყებს. რამდენად პასუხობს მომავალი წლის ბიუჯეტი ქვეყნის მთავარ გამოწვევებს და რა კითხვები აქვს ოპოზიციას? პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. გამარჯობა. მომავალ წელს მთავრობა 18 მილიარდ 453 მილიონ 300 000 ლარის დახარჯვას გეგმავს. სწორედ ეს ციფრია ჩადებული სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტში, რომლის განხილვა პარლამენტში ხვალიდან დაიწყება. მთავარ მიღწევად მომავალ წელს მთავრობა ბიუჯეტის დეფიციტისა და მთავრობის ვალის მოცულობის მეშეპასთან მიმართებით შემცირებას ასახელებს. ბიუჯეტის დეფიციტი 6.19%-დან 4.4%-ამდე მცირდება. იზრდება პენსიები და მასწავლებელთა ხელფასები კარიერული სქემის მიხედვით. პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოზანაძე თვლის, რომ მთავრობამ საკანონმდებლო ორგანოში ბიუჯეტის საკმაოდ კარგი დაბალანსებული ვერსია წარმოადგინა. მოადგინა, თუმცა ოპოზიციის ნაწილი ამბობს, რომ ბიუჯეტი პოლიტიკურია და ქართული ოცნების საჭიროებებზეა მორგებული. ეს ბიუჯეტი კვლავ ემსახურება ქართული ოცნების ფინანსურ და პოლიტიკურ ინტერესებს და ნაკლებად ემსახურება ხალხს, აცხადებს ნაციონალური მოძრაობის წევრი რომან გოცირიძე. რას ფიქრობს პოლიტიკური გაერთიანება გირჩი, რა კითხვები და შენიშვნები აქვს ბიუჯეტის პარამეტრებთან დაკავშირებით? გირჩის დეპუტატი ალექსანდრე რაქუიაშვილია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ამ მე ვთვლი, რომ მეტად საინტერესო და საჭირო თემით. გაეცანით ბიუჯეტის პროექტს. გამარჯობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ყოველთვის მიხარია ეკონომიკაზე საუბარი მე თვითონ სამართულ პოლიტიკურ გარემოში. კი, დავიწყეთ გასნობა. ეხლა ეს არის ესეთი ერთი დღის ამბავი, მაგრამ 300 გვერდია და ზოგადად, ასე ვთქვათ, პირველი ეს შთაბეჭდილება კი უკვე ასნაირად ჩამოყალიბდა. როგორია ეგ პირველი შთაბეჭდილება? და რაღაცნაირად თქვენაც დაასახელეთ დასაწყისში, რომ ერთი ხრი დაბალანსებული, მეორე ხრი პოლიტიკური, შეიძლება ყველაფერს დაეთანხმონ არ დაეთანხმონ, როგორ შეხედავ ამას. მაგალითად, არ შეიძლება რა აღნიშნოს, რომ ხარჯები რაღაც არ გაზრდილა და ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ბიუჯეტი რაღაც იმდენად საშინელი არ არის, როგორც წინა წლებში იყო. და მართლაც, რომ რაღაც ოპერაციული პროფიციტია მაგალითად და ზოგადად სწორი მიმართულება, რომ წარმოვიდგინოთ, რომ ხარჯები არ გაიზრდება რამდენიმე წლის განმავლობაში და ასევე ოპერაციული პროფიციტი დაგრჩება, შეიძლება ფერად უკეთეს მდგომარეობაში იყოთ რამდენიმე წელიწადში. ის რომ წინა წლის ბიუჯეტი, როგორც თქვენ ამბობთ, საშინელი იყო, ეს გამოწვეული იყო პანდემიით. იმიტომ რომ შესაბამისად ამაზე იყო მორგებული წინა წელს, იმიტომ რომ კორექტირება განიცადა, თავიდან სხვა ვარიანტი იყო, შემდეგ სხვა ვარიანტი. ახლა მილიარდი ლარზე მეტით არის შემცირებული ხარჯები. ეს თვლით, რომ პანდემია სადღაც წავიდა და აღარა გვაქვს, თუ აი რატომ გადაწყვიტა მთავრობამ? არა მარტო, ორი წელიწადზე ზედ არჩევნები ჰქონდა. ამიტომ ძალიან ბუნებრივად ეს ქართულ ოცნებას არ მოიგონა, რა ვიცი, რაც დემოკრატია არსებობს, თავრობები წინა საარჩევნოდ ხარჯებს ზდიან და ეს უკვე რაღაც ეკონომისტებში წიგნებშიც კი წერია, რომ ასე ხდება და ეს ჩვეულებრივი ამბავია, რომ ყველაზე ლეგალური მოსყიდვის, ამორჩევის მოსყიდვის ყველაზე ლეგალური გზა არის ეს. და ამიტომ მარტივი მაგალითი, ჩვენ ამ წელს დავხარჯეთ 100 მილიონზე მეტი რთველზე. შემდეგ წელს არაფერი მსგავსი არ გვექნება ბიუჯეტში, იმიტომ რომ არჩევნებმა ჩაიარა და იქ რაღაც მე ვენახიობის რაღაც დაფინანსება შეება, მაგრამ ბევრად უფრო ნაკლები, ვიდრე ამ წელს იყო. ასე რომ გასაგებია, რომ ხარჯების სტრუქტურა შეიცვალა არა მარტო პანდემიის გამო, არამედ უბრალოდ იმიტომ რომ არჩევნები დამთავრდა და როგორც ჩანს ქართულ ოცნებას არ აქვს მოლოდინი, რომ შემდეგ წელს არჩევნები იქნება. ეს ერთი ნაწილი, მაგრამ მაინც დასაფასებელია ზოგადად, რომ იმის ნაცვლად რომ დეფიციტი შევინარჩუნოთ მაღალი, ამ დეფიციტი ოდნავ შემცირდა და ამიტომ რაღაც სწორი მიმართულებით მივდივართ, მაგრამ 4%-ი რო ახსენეთ დეფიციტი. 4.4. ხო, ეს ხო შინაარსობრივად არის ჩვენი შვილების დაბეგვრის ერთ-ერთი ელემენტი, ხო? ანუ ჩვენ არ ვიხდით ამ ბალს, მაგრამ ჩვენი შვილები ხო გადაიხდიან ამ ბალს. ან ჩვენ გადაიხდით, რაცა ცოტა. ჩვენც ვიხდით, რა თქმა უნდა. ხო, ცოტა დაბერდებით. მაგრამ საბოლოოში მომავლის დაბეგვრა. უბრალოდ იმის ნაცვლად რომ დავიბეგროთ 6%-ით, დავიბეგროთ პირობითად 4-ით. Ну, პირობით ამბობ, ხო, ახლა პირდაპირ ასე გადატანშლება არ შეიძლება, მაგრამ მაინც ანუ სმენელიცვის რო განვარტოთ, დეფიციტი ეს მნიშვნელოვანი პარამეტრია ბიუჯეტის და ეს არის სხვაობა ხარჯებსა და შემოსავლებს შორის, რასაც შემდეგ სხვადასხვა ხარჯებით ვაფინანსებთ. კი და ეს სხვაობა იფარება ვალის მეშვეობით. ან ვალის, ან კიდევ არსებობს სხვა გზებით.
თორცდები. ეხლა მაგალითად, ნუ შეიძლება თქვა, რომ გრანტი იყოს. Ну, ოკეი, რა მნიშვნელობა აქვს, ვიღაცამ ფული უნდა მოგხდეს, ხო? რაღაცნაირად უნდა ვიპოვოთ ეს ფული და როცა ამ ფულს ვიღაც გვაძლევს, როგორც ესე შენს ფული უნდა დაუბრუნოთ. თუ ეხლა მაინდა მას ბევრი მის არ ყავს, ქვემოქმედი ამ სამყაროში, მე საქართველოს ეხმარება. ხო და თუ ფული უნდა დაუბრუნოთ, ვინ დაუბრუნებს? ხო, ჩვენ მომავალში უბრუნებთ. და ფაქტობრივად, ჩვენი მომავალი კეთილდღეობის შემცირების ხარჯზე ხდება დღევანდელი რაღაც ხარჯები და დღეს რა ვიცი, გზას გავაკეთებ თუ რაღაც პენსიებს გაზდით თუ კიდე რამეს დავაფინანსებთ, ფაქტობრივად იმიტომ იმის ხარჯზე ვაკეთებთ ამ ნაწილში, რომ მომავალში ნაკლებ შემოსავალი გვექნება. ან ჩვენი შვილები მეტად დაიბეგრებიან და ასე შემდეგ. ამიტომ იდეალურ შემთხვევაში ეს ვალი საერთოდ არ უნდა არსებობდეს, ანუ ბიუჯეტის დეფიციტი არ უნდა გქონდეს. და ეს იქნებოდა სწორი. ესეთი ქვეყნები არის? როგორ არა, უამრავი მაგალითია, როგორც წესი, სადაც ბიუჯეტი პროფიცი, მაგალითად, ერთი ყველაზე ნათელი მაგალითია კასრიაზე ფისკალური პოლიტიკის, გერმანია, ესტონეთი მაგალითად, ეს ქვეყნები, რომელიც ზოგადად ცნობილი არიან იმით, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, დისციპლინად უდგებიან ბიუჯეტის ფინანსებს. ყველაზე საერთოდ ნათელი მაგალითია ლატვიაში, როცა 2008 წელს კრიზისი დაიწყო და ძალიან გაიზარდა საბიუჯეტო დეფიციტი, პენსიები 20%-ით შეამცირეს. რა წარმოუდგენელია ნორმალურ ქვეყანაში დემოკრატიაში პენსიების შემცირება როგორ შეიძლება გაბედოს თავრობამ, მაგრამ რეალობის წინაშე დადნენ, დადგა თავრობა, დაინახა რომ ფული არ აქვს და აიღო და შეამცირა ხარჯები. ანუ ამ ბიუჯეტში არის ის რესურსი, რომ ხარჯები კიდევ უფრო შემცირდეს? წინა წელს საერთო ოპოზიციური შეთანხმების ფარგლებში დავდიოდით სხვადასხვა ოპოზიციონერებთან და ვარკვევდით, ვინ რომელ ხარჯებს ბიუჯეტის მიიჩნევს მნიშვნელოვან. და ასეთი დავარქვით პირობითად შიშების სამინისტრო, სადაც შედიოდა ყველა შიშები, ყველა პოლიტიკოსის. აი რა არის, ვიღაცას გზების საშნება უნდა და ვიღაცას სკოლების დაფინანსება უნდა. ყველა ჩამოწერო, ჩავყარეთ და გამოგვივიდა რომ პირობითად 16 მილიარდიდან ამ შიშების სამინისტროზე მიდიოდა 6-დან 9 მილიარდამდე. ანუ ყველაზე ძირითადი შიშები რაც ჰქონდათ პოლიტიკოსებს რომ დავაჯამეთ, ნუ აი მაქსიმუმ ბიუჯეტის ნახევარი მიდიოდა. დანარჩენი ნახევარი მიდიოდა ისეთ ხარჯებზე, რომელიც პრინციპში რომ არ იყოს ეს ხარჯები, არაფერი ტრაგედია არ მოხდება. აი პირობითად, ანუ რთულზე გაცნობილი მაგალითი. ხო, ნუ სუბსიდირების თემა, მაგრამ ეს მინიმალურია ამ შემთხვევაში. მაგალითად, დავიწყოთ კაპიტალური ხარჯები, თუნდა იყოს თუ არა კაპიტალური ხარჯები. და გეტყვით, ახლა წელს რამდენია? ჯამში დაგეგმილია 5.5 მილიარდი ლარის ოდენობით, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 8.5%-ს შეადგენს. მომდენო წლებში ფისკალური კონსოლიდაციის შედეგად კაპიტალური ხარჯები მცირდება და მთლიანი შიდა პროდუქტის 7%-ის ფარგლებში იქნება. ხო, ანუ გაშნია, აი როგორც მომენტია, ყველა ადამიანს აქვს თავის წარმოდგენა თავრობა საერთოდ რა უნდა აკეთოს. ვიღაცა მიიჩნევს, რომ გზები უნდა აშენოს. ოკეი, რამდენად გზები უნდა აშენოს, ეს ხარჯები ექნება. უნდა გაარემონტოს თუ არა სკოლები მაგალითად თავრობა. იმიტომ რომ ხობერად უკეთესი იქნება, რომ სკოლების რემონტზე კი არა ვიყოთ კონცენტრირებული მაგალითად, არამედ რომ განათლების სისტემა ისე ტრანსფორმირება გავაკეთოთ, რომ მაგალითად ეს სკოლები თვითონ ავტონომია მიიღონ და თუნდაც მაგალითად ვაუჩერების სისტემა შემოვიყოთ, როგორც უნივერსიტეტებში გვაქვს, რომ შოვლებმა თვითონ გადაიხადონ ფული და ამით სკოლები. ანუ უფასო არ უნდა იყოს საჯარო სკოლა ამ შემთხვევაში, თუ მე ფულს გადავიხადე. ამ სამყაროში უფასო არაფერი არ არსებობს. ჩვენ მაინც ვიხდით, უბრალოდ ბევრად უფრო მეც ვიხდით, ვიდრე შეიძლება გადავიხადოთ და ვიღებთ ძალიან ცუდი ხარისხის განათლებას. მაგალითად, როცა ადამიანი უნივერსიტეტში აბარებს და ჩვენ ვაძლევთ ხოლმე გრანტებს. ხო, და ის მიდის და ნაწილობრივ თავის სწავლას აფინანსებს, ხო, ბიუჯეტიდან, ხო? იგივე რომ იყოს სკოლების სისტემაში, როცა მოსწავლე მიდის და იმისასაცილებლად რომ თავრობა უხდიდეს რაღაც უცნაური მექანიზმებით სკოლებს აფინანსებდეს, უბრალოდ შოვლებს მიჭერთ ეს ფული. და შოვლებმა ეს ფული თვითონ განკარგონ, რომ სკოლაში წაიყვანონ და რა ვიცი, თვითონ აერჩონ სკოლები და პროგრამები და ამ შემდეგ. ماشي ხო, ბევრად სხვა სკოლები გვექნებოდა და წარმატებული სკოლები იქნებოდნენ, წარმატებული და რემონტის ფულიც ექნებოდათ და წარმატებული სკოლა დაიხურებოდა. მარტივად გავაუმჯობესებდით განათლების სისტემას, უმისასწორად რომ ბიუროკრატია ჩავანაცვლოთ მშობლებით. და მშობლებს დაუბრუნოთ ელემენტარული არჩევანის უფლება. თან ის სისტემით, რომელიც უკვე გვაქვს უნივერსიტეტებში. ანუ არაფერს ახალს პრინციპს არ მოიგო. ამიტომ დავზოგავთ განათლებაზე ხარჯებს. დავზოგავთ ხარჯებს, შევამციროთ ბიუროკრატიას, შევამციროთ კონტროლს. აი ზის ადამიანი განათლების სამინისტროში თბილისში და ფიქრობს ქუთაისში ან სადღაც რა ვიცი, აბაშაში რომელი სკოლა არის უკეთესი, რომელ სკოლას რა ვიცი, რამდენი ფული მისის აშენდა. ეს ხო სისულელეა. მშობელი რომელიც პირდაპირ აბაშაში ცხოვრობს და წყვეც ამ სკოლაში წაიყვანს, ამ სკოლაში წაიყვანს, ის ხო უკეთესად ინფორმირებულია, უკეთ მეტად მარტო უფრო ადეკვატურად შეაფასებს რომელი სკოლა უკეთესია და ამ შობელს რომ იმცეთ ეს ფული, რომელიც გვიჯდება ეს მოსწავლე. და ზვირი გვიჯდება, რამდენიმე 1000 გვიჯდება ერთი მოსწავლე. ეს რომ იმცეთ შობელს, აუთქო წადი,
ხოდეს რომ გიჟს ახალ გამოხსენდა, თქვენ ქონდათ რაღაც განათლებასთან დაკავშირებით, თქვენი იდეები და გეგმები და დაიწყოთ ორა იმის განხორციელება და მგონი ჩავარდა ეს პროგრამა, ხო? ნუ ჩავარდნაზე არის, ვერ დაიწყება არსებული განათლების სისტემა, უბრალოდ არ გვაძლევს საშუალებას ისეთი სკოლა გავაკეთოთ, რომელიც ჩვენ გვინდა. როგორი გინდათ? ამოსავლეთ წერტილი არის ის, რომ ყველა ბავშვი უნიკალურია და ყველა მშობელს თავისი წარმოდგენა აქვს, რა არის მისი შვილისთვის უკეთესი. ამიტომ იდეალური განათლების სისტემა არის ისეთი სისტემა, რომელიც ამ მშობლებს ამ თავის სპეციფიკურ მოთხოვნებს აკმაყოფილებს. არა ის, რომ ყველას ერთი და იგივეს ვასწავლეთ. უბრალოდ რაც პროგრამაა და კერძო სკოლას პრინციპში დიდად არ განსხვავდება საჯარო სკოლისგან, უბრალოდ იქ უკეთესი ანტურაჟია და რაც ფსიქოლოგი ყავთ კლასში და შემდეგ, მაგრამ შინ არსებობს ერთი და იგივე სასწავლიან ყველას. ერთეგვის ციგნებით რაღაც ეს თქვენ სკოლაში როგორი სწავლა იქნება? დაი წარმოიდგინეთ მარტივად რომ გადახედათ უამრავ სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეს რომ რომელიღაც შვილს უნდა რომ თავის შულს ასწავლოს მეტი მათემატიკა ანასწავლოს, თავისი ქიმია არასწავლოს რაღაც და ასწავლოს, ანუ უამრავი პრიორიტეტები იყოს. ამიტომ ბავშვები ვიღაც შეიძლება ცეკვა უყარს, ვიღაცას უყარს სიმღერა. ბავშვები უნიკალურია. საჯარო სკოლაში იღებს ზოგად განათლებას ყველა სფეროში, ანუ აკურეთ ზოგად განათლებას. შემდეგ უკვე სკოლას ამთავრებ, მე მიდიხარ სხვა მიმართულებით, რაც მე მომწონს პირობითად დაუშვათ. ასე ბავშვები არიან რაღაც რობოტები, რომ ყველა თქვა რა 16 წლამ, 18 წლამდე ყველა ერთ ეგივე უნდა ისწავლოს. ანუ წარმოგიდგენთ რა ვიცი 5 წლის ბავშვები რამდენად განსხვავდებიან ერთმანეთისგან 7 წლის ბავშვები 12 წლის ბავშვები მათ უამრავი განსხვავებული ინტერესი აქვს ვინ უნდა გადაწყვიტოს მაგალითად ჩემაშვილმა ისწავლოს პროგრამირება თუ მაგალითად ფიზიკა გეოგრაფიაზე უფრო მეტი აქცენტი გააკეთოს თუ მათემატიკაზე საბუთიანში ხო ძალიან ბევრი ფაქტორზეა დამოკიდებული შოვლების სურვილებზე მიზნებზე ბავშვის პრეფერენციებზე რა მოსწონს რა არ მოსწონს ამას უბრალოდ ეს გამორიცხულია რომ იყოს განათლებას მიმგონჩენ ერთი გასაცემა ცალკე უნდა გავაკეთოთ დაუბრუნდეთ ბიუჯეტს კაპიტალური ხარჯები ვახსენეთ და როგორც 2022 წლის ბიუჯეტის პროექტში საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების ღონისძიებებზე დაახლოებით 323 მილიონი ლარით მეტი ხარჯება ვიდრე წელს 1.862 მილიონი ლარი ეს ხო ეკონომიკაში დაბრუნებული ფულია თავისთავად ყველა ხარჯი დაბრუნებული ფულია გაიჩნია როგორ ვაბრუნებთ იდეალურ შემთხვევაში ბიუჯეტი რომელიც აი რომ ვიღაცამ თქვა თქვენ ცდება მგონი გააკეთეთ რომ ხალხს არ ემსახურებაო ხალხს და ემსახურება ისეთი ბიუჯეტი რომელსაც ხალხს ფულს უბრუნებს და დაუბრუნოთ ხალხს ფული და აი დამთავრდება ამით ისტორია საბოლოო ჯამში თუ ჩვენ ხალხს ფულს არ უბრუნებთ პირდაპირ გაგებით არ უბრუნებთ და ამ ხალხს ფულს ვართმევთ, აი წავართვით 18 მილიარდი და მეორე ხარჯავთ. ხო გასაგებია რომ ბუნებრივად ხარჯავთ ისე როგორც ჩემი პოლიტიკური გემოვნება, ამ შემთხვევაში ქართულიოს ნების პოლიტიკური გემოვნება კარნახობს. შეიძლება მოგწონდეს, შეიძლება არ მოგწონდეს, მაგრამ ეს ასე თავისი არსით ასე არის საწყობილი. ამიტომ ჩვენ თუ გვინდა ადამიანებს ფული დაუბრუნოთ, დაუბრუნოთ. და რა რაღაც გაგებით, ეს ფული ყველა ვერენჩ ბრუნდება, უბრალოდ როგორ ბრუნდება ამაშია პრობლემა, როცა ვიღაც ადამიანს ეს პატარა მაღაზია აქვს, მაგალითად ქალაქში ის დავბეგრეთ. და ეს ფული ავიღეთ და თუნდაც გზის შენებლობაზე ან სკოლის რემონტზე დახარჯეთ, ხო, კითხვა შედება ძალიან მარტივი. შეიძლება სკოლის რემონტი კარგი ამბავია თავისთავად, მაგრამ ამის სანაცვლოდ ხო ის ადამიანი დავბეგრეთ, ის თონე დავბეგრეთ, მაღაზია დავბეგრეთ. ვიღაც რა ვიცი, რიგითი მოქალაქე დავბეგრეთ. ჩვენ ყველაფერს ამ ყველაფერს ჩვენ ვიხდით ამ ფულს, ხო? ხო, გასაგებია ბიუჯეტში შემოსულებები ჩვენი ჯიბიდან არის, მაგრამ ეს საჭირო იმისთვის, რომ ხო, ძალიან თეორიებში წავედით ჩვენ, მაგრამ აი ერთი კითხვა მოგს კიდე ასეთი პოპული ზედმეტად ოპტიმისტურად არის დაგეგმილი ასეთი მოსაზრება აქვს, მაგალითად ერთ-ერთი კომპანიის წარმომადგენელს მან თქვა, რომ მოგების გადასახადიდან ბიუჯეტში მობილიზებული თანხის 52% აზას ვარაუდობ მის საშემოსავლო გადასახადიდან 25%-ან დაზდა არის საფრთხე რომ გეგმა ვერ შესრულდეს. ანუ საიდან შეიძლება რომ ეს ფული მოვიდეს? ანუ არის ოპტიმისტურად დაგეგმილი ასეთია ერთ-ერთი აუდიტორული კომპანიის წარმომადგენლის ასე ვთქვათ შეშფოთება. თქვენი მოსაზრება როგორი? ზედმეტად ოპტიმისტურია შემოსავლები დაგეგმილი, რომელიც ზუსტად მე არ გამიშთა ეს თავისტილება, რაღაც განსაკუთრებული ოპტიმიზმია, იმიტომ რომ ალბათ ყველა ველოდებით რომ შემდეგ წელს ეკონომიკური ზრდა გვექნება. უბრალოდ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი, იქნა გავინდა რომ ამის პროგნოზირება ძალიან რთულია მართლა როგორი ეკონომიკური ზრდა გვექნება. 6%-ზეა გათვლილი. ხო, მაგრამ აი ამის პროგნოზირება, აი ეხლა რა ვიღოთ, არსებული ეკონომიკური ზრდის ტემპები და შევადაროთ 2019 წელს, აი პანდემიის ეფექტი და ვარდნის და ის რომ გამოვრიცხოთ. მაინც იცით 4 და 3-ია მაგალითად ამ წინათვის. კი, ძალიან დაბალი ტემპები ეკონომიკური ზრდის ტემპები, ზოგადად მთელი ეს ბოლო წლები ძალიან დაბალი ტემპები გვაქვს ეკონომიკური ზრდის, ამიტომ მავიცი, ალბათ რაღაც მსგავსი გვექნება შემდეგ წელსაც, ანუ არაფერი ისეთი უბრალოდ, რადგან პანდემიის შემდეგ მაინც ცოტა ეკონომიკა დაიქოქება, შეიძლება ოდნა უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა გქონდეს.
გამოდეს ვიდრე ტრენდი იყო თქვა რა 4%-იანი 3%-იანი და ასე შემდეგ. აი შარშენ მაგრამ ამის პრობლემა რთულია, მაგრამ მე არ დამშდა შეთავაზება რაღაც განსაკუთრებული ოპტიმიზმი. პოსტკრიზისული ბიუჯეტი შეიძლება დავარქვა 2022 წლის ბიუჯეტს, იმიტომ რომ წინა ბიუჯეტზე ამბობდნენ ის იყო ანტიკრიზისული, იმიტომ რომ გათვალისწინებული იყო იგივე ჩვენ გვახსოვს ყოფილი პრემიერის განცხადებები. რატო გეცინებათ, არ შეიძლება. აი ზოგადად მე ეს დავარქვა რა მნიშვნელობა უბრალოდ. არა, არი თუ არა აი პოსტკრიზისული შეიძლება ვთქვა. პოსტ საარჩევნო ბიუჯეტია უფრო ვიდრე პოსტკრიზისული. და საარჩევნო ბიუჯეტი მომავალ წელს არჩევნები არ არის. ხო, და ამიტომ ამბობ, არჩევნები პოსტ საარჩევნო არჩევნები და პოსტ საარჩევნო, ა მე პოსტ საარჩევნო. და საარჩევნო ბიუჯეტები გავიარეთ და შეფასება, ანუ პოსტ საარჩევნო ბიუჯეტია 2022 წლის ბიუჯეტი. კარგით, ჩვენ პირდაპირ ეს შეხარ რამდენიმე წუთში დავრუნდებით რეკლამის დროა. უკვე შეგვიძლია დაგვირეკოთ ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-88-2-92-11-99 და დასვა შეკითხვა პირდაპირ ეთერში. კვირის მთავარი ეკონომიკური თემა სტუმართან ერთად. Radio Imedis Ethersia. Reklama. ინოვაციური სერვისი სვის კაპიტალისგან. ონლაინ ავტოსესხი ფილიალში მიუწვლელად და რეგისტრირდი ვებგვერდზე my.swisscapital.gr და მხოლოდ ონლაინ ავტოსესხით სარგებლობის შემთხვევაში მიიღე 500 ლარამდე თანხით მეტი სვის კაპიტალისგან. ეწვიე ვებგვერდს my.swisscapital.gr ან დაგვირეკე 2-300-300. ქსურთ სახლის შეძენა. სამშენებლო დეველოპერული კომპანია York Towers იქთავაზობ საუკეთესო ხარისხს. ხელმისაწვდომ ფასადა იდეალურ ადგილმდებარეობას. დაგვიკავშირდით 555-051-11. York Towers. გარემო, რომელიც შენია. განახლებული შეთავაზებები თეგედაში. ტემპერატურის კლებასთან ერთად შეცვალე ზაფხულის საბურავი მიშლენის ზამთრის საბურავით 250 ლარიდან. დაჯავშნე შეცვლის სერვისი სასურველ დროს 0-12-26-44-44. კომპანია Tumbo გთავაზობთ ყველა სახის ინდუსტრიული და საყოფაცხოვრებო დანიშნულების წყლისა და ჰაერის სისტემების ყველაზე მრავალფეროვან არჩევანს საქართველოში. ფიზიკური პირებისთვის, სამშენებლო კომპანიებისა და საწარმოებისთვის, სტომატოლოგიური კლინიკებისა და საავადმყოფოებისთვის, ფერმერებისა და მევენახეებისთვის. კომპანია Tumbo. წყლისა და ჰაერის სისტემები. თბილისი, ველიაშვილის 23 და ელიავას ბაზრობა. ტელეფონი 2-427-427-3w.tumbo.gr. PSV-ში გრანდიოზული გათამაშება დაიწყო. გერმანული ბრენდის Sebamedis ყოველ 35 ლარიან შენაძენზე მიიღე გათამაშების ერთი ბილეთი და შანსი. მომენტალურად მოიგო უამრავი პრიზიდან ერთ-ერთი. საყოფაცხოვრებო ტექნიკა ან Sebamedis მოვლის საშუალებები. არ გამოტოვა Sebamedis გათამაშება ექსკლუზიურად PSV-ში. აიღე ტერაბანკის შეღავათიანი ბიზნეს ესხი. გახდი პროგრამის საწარმოე საქართველოში მონაწილე და მიიღე გრანტის ესხის 15%. გირაოში 60%-ამდე თანამონაწილეობა და პროცენტის ნაწილობრივი სუბსიდირება. დაგვირეკეთ 255-00-00. საერთაშორისო სატრანსპორტო კომპანია Greenline იქთავაზობთ. სახმელეთო, საზღვაო, საჰაერო, არაგაბარიტული და სახიფათო ტვირთების საიმედო, ბიუჯეტურ და სწრაფ გადაზიდვას მთელი მსოფლიოს მასშტაბით. 032-243-84-63. დაგეგმე შემდეგი წარმატება Greenline-თან ერთად. უნიკალური შესაძლებლობა მცირე და საშუალო მეწარმეებისთვის. მხოლოდ სვის კაპიტალში მიიღე 100,000 ლარამდე დაფინანსება ნებისმიერი საკრედიტო ისტორიით, ნებისმიერი უზრუნველყოფით და ნებისმიერი მიზნობრიობით ერთ დღეში. სვის კაპიტალი მუდამზად მეწარმეების მხარდასაჭერად. არ გაუშვა შანსი. გვესტუმრე დღესვე ან დარეკე 2-300-300. 2-333-159. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ. შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკსის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. ჩვენი გადაცემის სტუმარია გიჯის დეპუტატი ალექსანდრე რაქუიაშვილი. ჩვენ საუბრობთ 2022 წლის მთავარ ფინანსურ დოკუმენტზე. ბიუჯეტის პროექტი უკვე პარლამენტში და ხვალიდან განხილვები იწყება. გადაცემის პირველ ნაწილში მეტნაკლებად შევაჯამეთ და თქვენ უწოდეთ 2022 წლის ბიუჯეტის პირველ ვერსიას პოსტ არჩევნების ბიუჯეტი, ხო? Ну, საინტერესო შეფასება. ახლა მინდა სხვა თემას შევეხო, კიდევ ერთხელ გამოვაცხადო და ტელეფონის ნომრებს 2-412-11-88, 2-412-11-99 უკვე შეგიძლიათ დაგვირეკოთ და დასვათ შეკითხვა პირდაპირ ეთერში. თქვენ პარლამენტში გამოირჩევით ყოველთვის ნებისმიერ
ანუ როდესაც საქმე ეკონომიკურ თემებს ეხება, ეროვნული ბანკის კრიტიკით. თქვენი პოსტები, თქვენი გამოსვლები ძირითადად არის მიმართული კრიტიკულია. რას ერჩით ეროვნულ ბანკს? იმ ისეთი კითხვა არის ახლა. მარტივი და ორი გარემოებაა. პირველი, ჩემი აზრით ეროვნული ბანკი ჩვენი ქვეყნის სიღარიბის თავარი წყაროა. ანუ ჩვენ თუ ღარიბები ვართ, აი ეროვნული ბანკის დამსახურება ეს. ალბათ ბევრს ახსოვს კუპონების ისტორია. კუპონები იყო აი პირდაპირ გაღარიბების წყარო. უფრო მეტად გავღარიბეთ კუპონებით, ვიდრე რაღაც ნებისმიერი სხვა წინა კატაკლიზმით პოლიტიკური იქნება თუ ეკონომიკის ჩამოშლას შემდეგ. ეს იყო უბრალოდ ზარცვა იყო მოქალაქეების, იმით რომ პირობითად ვიღაც მიდიოდა შე. მაშინ სხვა რეალობა იყო და სხვა მოცემულობა. აი ყურეთ, მიდიოდა ადამიანი ეროვნულ ბანკში, შევარდნაძესგან წერილისგან წელი და იღებდა კუპონებს, მე რეკინ და უბრალოდ აი ასე იბეჭდებოდა კუპონები. ეს ხადია, ამის მეკონი გაგება ყოველას მარტივად შეუძლია. ხო წარმოიდგინეთ, რომ კუპონების შემდეგ 96 წლიდან იგივე ხდება, ოღონდ ნაკლები მასშტაბით, ასე კაფიოდა არ ჩანს. მაგრამ შინაარსობრივად ერთი და იგივე საკეს ეროვნული ბანკი. ანუ თქვენ კუპონიზაციას ატარებთ ახლა ლარს? შეიძლება ხო, ვუ წამოვიდგინეთ, რომ ისაც კუპონებმა გააკეთეს რამდენი წელიწადში და ძალიან კაფიო და გაანადგურეს ჩვენი ეკონომიკა და გააღარიბეს მოსახლეობა, ეროვნული ბანკი აკეთებს იგივეს უკვე წლებია ლარის მეშვეობით, უფრო ნაკლები, ასე ვთქვათ, სისხადით. და ადამიანები ვერ ხვდებიან, რომ როცა წუხვან, რომ რაღაც მაგალითად რაღაც გაძვირდა, ეს ეროვნული ბანკის დამსახურება და არა რაღაც ბიზნესმენის, რომელიც ეს გააძვირა, და ბიზნესმენი უბრალოდ უპასუხა შესვლელ რეალობას. მაგრამ ის რომ ფასები გაიზარდა და ინფლაცია გვაქვს და ინფლაცია რომ ყველაზე ღარიბ ადამიანს აღარიბებს, იმიტომ რომ ის არის თავარი დაზარალებული მაღალი ფასებისგან და არა რაღაც პირობითად დიდარი რა ვიცი ბანკირი ან კომპანიის ფლობელი. ამას ამას თქვენ ამბობთ რომ ინფლაციას, კი, გასაგებია ინფლაციას პასუხისგებელი არის ეროვნული ბანკი და ეს არის მისი მანდატი, მაგრამ ყველაფერი, ყველა კომპონენტი, რასაც საუბრობს ეროვნული ბანკი, ეს არის ეროვნული ბანკის ბრალი, იგივე დაუშვათ საგარეო ფაქტორები, სოფლიო ბაზარზე სურსათისა და ნავთობის მკვეთრად გაზრდილი ფასები, პანდემია, ეს ყველაფერი ეროვნული ბანკის ბრალია. მოდით სმენელი მოვისმინოთ რა შეკითხვა აქვს და შენ ჩემ შეკითხვასაც უპასუხოთ. კურსასმენი რო გაიკეთოთ. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, ქალბატონო ირმა, მივესალმები თქვენ სტუმარს და მე ესეც შეკითხვა მაქვს ბატონ ალექსანდრესთან. ბატონო ალექსანდრე, ეს რა მაინტერესებს? აი თქვენი პოზიცია არსებულ სიტუაციაში, როდესაც იმის გამო რომ ოცნება ვერ შეგვაშინოს ნაცები მოდიანო, ნიკა მელია სთავაზობს აჭრილი მართლობის სისტემას ყველა პარტიის წარმომადგენლის მეშვეობით თბილისში. როგორ სისტემას? აჭრილი. აი როგორ თქვენ კოალიციური, არა კოლაბორაციონისტური, ან კოჰაბიციური. ხო და გირჩი, რატო აპირებთ რომ ამაში არ მიიღოთ მონაწილეობა? კადრები არ აქვს თუ როგორც პარლამენტში, ისე ვისე გინდა თუ აქაც რაღაცა ფინანსები აიღოთ და მე რე და რაღაც მანქანები გინდა დაარიგოთ. თუ პრორუსულ ოცნებას უჭერთ ხარს, მენი არჩევანი მაინტერესებს. დიდი მადლობა. მადლობა. ანუ პოლიტიკური შეფასების გარეშე აქედან ვერ წახვალთ როგორც ჩანს და უპასუხოთ ჩვენ სვენელს. რატომ არიღებთ მონაწილეობას ამ კონსულტაციებში? რეალური კონსულტაციები შედგება მაშინ, როცა და თუ ოპოზიცია გამოიმარჯვებს. არ იქნება, რა თქმა უნდა, ურიგულოს რაღაცები ხდებოდეს. ჩვენ წინა წელს ბევრი დრო გავატარეთ მაჯურის ნიკა მელიასთან წინა საარჩევნოდ სხვადასხვა თემების შესათანხმებლად და ზოგადად ის იდეები, რომელსაც ეხლა ხშირად ყოველს ელაპარაკოს, ჩვენი ავტორობით შეიქმნა, ასე რომ თუ დაჭირდებათ ჩვენი კონსულტაცია და დახმარება, იციან როგორ გვიპოვონ. მაგრამ მე მგონი უბრალოდ ეხლა ამ მომენტში ამაზე საუბარი ცოტა უცნაურად გამოიყურება, იმიტომ რომ თუ ასეთი კოალიცია საჭირო იყო, შეიძლება და მართლა წინა საარჩევნო ამაზე ზრუნვა და რეალურად თუ ოპოზიცია გამოიმარჯვებს თბილისში ან ნებისმიერ სხვა ქალაქში. პლაგიატობას ჰქონდა ადგილი ხალხისა. არა, ერთად ვაკეთებით, უბრალოდ ეს იყო ჩვენი ინიციატივით შეხვედრები იმართებოდა მთელი წლის განმავლობაში სასამართლოზე, პრივატიზაციაზე, განათლების დროზე, ბიუჯეტის ხარჯების შემცირებაზე, ფაქტობრივად ყველა თემაზე და მე შეთანხმება ჰქონდა, ხელმოწერილი ჰქონდა და ანუ ეს საბოლოო ჯამში ჩვენი ინიციატივის შედეგი იყო ეს ყველაფერი. აი, რა, რომ ვიღაცამ
ძალიან მოიგონა, მაგრამ ყველა მშვენივრად იცის, რომ თუ ამიდების განახლება ან რეალობის მორგება დაჭდება, როგორ გვიპოვონ დავეხმარებით, მაგრამ ეს საერთოდ არის ამ მომენტში არც ეკონომიკური და არც რაღაცა ტექნიკური ამბავი, საერთოდ პოლიტიკური გემოვნების ამბავი და ხო, ნუ თქვენ პოლიტიკური გემოვნებით რადიკალურად განსხვავდებით სხვა ოპოზიციური პარტიებიდან, ეს არახალია, ასევე ეკონომიკაშიც და იგივე დაუბრუნდეთ ეროვნული ბანკის თემას. მე მინდა მხოლოდ ციტატა წაგეკითხოთ ეროვნული ბანკის განცხადებიდან, რომელიც ინფლაციას ეხება. ესე იგი, განსაკუთრებით აღსანიშნავია წლის დასაწყისი და მსოფლიო ბაზრებზე სურსათისა და ნავთობის კვეთრად გაზრდილი ფასები, გარდა ამისა, საერთაშორისო ტრანსპორტირების ხარჯების ზრდადი დინამიკა გლობალურად აძვირებს იმპორტულ პროდუქციას. საქარი მოცემული თუ რატომ იყო აგვისტოში 12.8%, ახლა 12.3% და მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებულ ფაზაშია. კომიტეტმა განაკვეთის არსებულ დონეზე შენარჩუნება გადაწყვიტა, ანუ რეფინანსირების განაკვეთი, როდესაც არ შეცვალეს, ამაზეა საუბარი. ანუ ის ბერკეტები, რომელიც გააჩნია ეროვნულ ბანკს, არასაკმარისად იყენებს თუ საერთოდ არ იყენებს თუ ცუდად იყენებს? მე ასე ვიტყოდი, რომ ეროვნული ბანკი აი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ძალაუფლების ინსტიტუცია, ფულსპეშთან მარტივად რომ ვთქვა, და სულად უკონტროლო და ჩვენი პრობლემა არის, რომ ეს ხალხი არასდროს არ შედის ღია დისკუსიაში, ანუ დებატებში და ასე შემდეგ. რატო პარლამენტში ქონდა თქვენ შესაძლებლობა? პარლამენტში იზოლირებული იყვნენ, ბუნებრივად ჩვენ ყველაფერი გამოვიყენეთ, რომ მათ შორის რაღაც კითხვები დაგესვა, მაგრამ აი ესეთ შვიდად რომ ეთერში ვისხდეთ და ვილაპარაკოთ და დისკუსია გამართოთ, კი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი მაგალითად ეს განცხადება არის ტყუილი. სამდულეში მე ხშირად მითქვამს, რომ აი რაღაც ბევრი განცხადება პირ ვიწყებ ხოლმე, ეს ტყუილი მაგალითად. საჯაროდ ვამბობ ხოლმე. ბოლოჯერ მაგალითად მე სადეპუტო წელიც კი მივწერე, უბრალოდ ეხებოდა ინფლაციის საკითხს, რაცა თქვენს რომ საგარეო ფაქტორებით დაახლოებით იგივე შინაარსის იყო, რომ საგარეო ფაქტორებით იყო განპირობებული ამ 12%-ის დიდი ნაწილი 9%-ზე იყო მასში საუბარი. და ამ განცხადებაზე, გვენტეს განცხადებაზე მე მივწერე სადეპუტო წერილი და საჯაროდაც მივმართე, რომ მე ხარ მე ვიცი რომ ეს არის ტყუილი მეთქი, ღიად შემიძლია ამაზე ვისაუბრო. და ან მოდით ვისაუბროთ, ან წერილობით მაინც ამიხსენით რის რასზე დაყმობით ხოლმე. ანუ ტყუილი არის ის, რომ ეს გაზრდილი ფასები მსოფლიო, ამას გულისხმობს მსოფლიო ბაზრებზე, სურსათზე და ნავთობზე, ეს ჩვენთან გავლენას არ ახდენს ფასებზე? ზოგად ფასების დონეზე ბუნებრივი არ მოახდენდა, რომ არა ეროვნული ბანკის პოლიტიკა. საბოლოო ჯამში მაგალითად ზეთი ან რა ვიცი ბენზინი შეიძლება გაზრდეს. შეიძლება ამბავი, როგორც შეიძლება რა ვიცი სათამაშოები გაზრდეს, ტელეფონები გაზრდეს, რაღაც ნებისმიერი პროდუქტი ზრდება, მაგრამ თუ ფულის მასა არისდება ეკონომიკაში და ფულის მასის ზდაზე პასუხისმგებელი ეროვნული ბანკია, მაშინ მე რო უფრო ზრდად ვიყიდო ზეთი ან ბენზინი, მე ხო სხვა პროდუქტებზე ნაკლები ფული მრჩება. და თუ ნაკლები ფული მრჩება, ესე იგი იმ პროდუქტებზე ხო ნაკლები მოთხოვნა იქნება. და ამიტომ იმ პროდუქტებზე ფასები შემცირდება. და ერთ-ერთი მიზეზი, რატომ პირობითად ნავთობის ფასის და ან ზეთის ფასის და არიწევს სხვა პროდუქტების ფასების შემცირება, არის უბრალოდ ეკონომიკაში მეტი ლარი გაჩნდა. ამიტომ მე საბოლოოში ყველა ვიყიდე, უფრო ყველა პროდუქტი ვიყიდე, უფრო მაღალი ფასი. მაგრამ ეროვნული ბანკი ამბობს, რომ ფულის ფასს აკონტროლებს ის, იმიტომ აძვირებს იმ ფულს, რომ შესაბამისად ამან მოახდინოს გავლენა ინფლაციას. ეს არ არის სწორი მიდგომა? რეფინანსირების კაცრი მონეტარული პოლიტიკა, რომელსაც აწარმოებს ეროვნული ბანკი. ეროვნულ ბანკს აქვს სამი ინსტრუმენტი. ეს არის რეფინანსირების განაკვეთი, ეს არის რეზერვები სავალდებულო ბანკების და ეს არის ღია ოპერაციებზე, ღია ბაზარზე ოპერაციები, ეს არის დოლარის ყიდვა გაყიდვა, საღაზინო ობლიგაციების და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ, რომ ეროვნული ბანკი სუკონსტრუირებულია საჯარო გამოსვლებში ერთ ინსტრუმენტს, რეფინანსირების განაკვეთს, მაგრამ რეზერვები შეიძლება შეიცვალოს. დოლარი რო გაიყიდა მაგალითად, ეხა გაყიდა 60 მილიონი დოლარი. ეს არის ამის შედეგი იქნება, ფულის მასის შემცირება, იმიტომ რომ მეტი დოლარი გვაქვს ეკონომიკაში და ნაკლები ლარი დარჩა ეკონომიკაში. ამიტომ თუ სურვილი ექნება ეროვნულ ბანკს, საერთოდ ფულის მასა არ გაიზრდება ჩვენ ეკონომიკაში და არც ინფლაციის პრობლემა გვექნება. მაგრამ რატომ აკეთებს ამას? ანუ რა მიზნით იყენებს სხვა ინსტრუმენტებს, რომ ფულის მასა გაიზარდოს და ეს შეგნებული გადაწყვეტილება, ეს არის რაღაც თავისით მოხდა. რატომ იყენებს? ანუ რა როგორ ფიქრობთ? ანუ დამოუკიდებელია ეროვნული ბანკი თავისი მანდატით და თავად იღებს გადაწყვეტილებებს, მაგრამ ხშირად გვესმის, რომ არის ასევე კომუნიკაცია მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან და ეს ასევე პარლამენტთან არის ანგარიშვალდებული. რატომ აკეთებს? რას ფიქრობთ? ნუ პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ პარლამენტთან ანგარიშვალდებულება ძალიან ფორმალურია. სამწუხაროდ. რატომ მოდის ის? კი, აი ზუსტად რომ მარტო მოდის და რაღაცა ის დილობისთვის რაღაცებს აიკითხოს. ეხლა იქნება ალბათ შემდეგი წლის ტარგეტის დამტკიცება, რომ წაიკითხოთ წინა წლების დოკუმენტი, რომ ეს პარლამენტში იყო გამოგზავნილი, უბრალოდ დაცინვა იყო პარლამენტზე. აი ეს დოკუმენტი, რომ კვალიფიციური ეკონომისტი დაეწერა, რა ვიცი, ჩემი სტუდენტი ვერ ჩააბრებდა გამოსდას ასეთი დოკუმენტი სხვა თუ არაფერი.
ხო და უბრალოდ სამწუხაროდ რეალობა იყო ის, რომ ჩვენ პოლიტიკურ სპექტრში არ იყო მიღებული ეროვნული ბანკის კრიტიკა. საერთოდ არავის არ აინტერესებდა. ოპოზიცია აკრიტიკებს მთავრობას, იმიტომ რომ პოლიტიკური ამბავია და უნდა რომ მთავრობა გააკრიტიკოს, ამიტომ რომ ფასები ზდებოდეს ეროვნული ბანკის შედეგად. ვერ დაკეთახმებით, იმიტომ რომ პარლამენტში იგივე საფინანსო ბიუჯეტო კომიტეტის სტომაზე თქვენს გახსოვთ, რომ საკმაოდ მწვავე კრიტიკა გაისმა უმრავლესობის მხრიდან, მათ შორის კომიტეტის თავმჯდომარემაც. ბატონ ირაკლი ძალიან კრიტიკულია ხოლმე ის უმიყვეს რომ ქართულ ოსნებაში მას არ უსმენენ. ამ შემთხვევაში თორე ისე ამ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ამ მოწვევის პარლამენტში მართლაც რო, რა ვიცი, მარტო ის და მე ვარ რომელიც ვაკრიტიკებ საბოლოო ჯამში ეროვნულ ბანკს, მაგრამ არაფერი წინ მსგავსი წინ პარლამენტში არ ხდებოდა საბოლოო ჯამში და ზოგადად ეს მაინც არის მის ღიად, იმიტომ რომ ხა ქართული ოსნების დეპუტატი თუ აკრიტიკებს ეროვნულ ბანკს, მაინც ეს რა ის ფონზე მიდის რა და ოპოზიცია რომელიც თავარი როლი უნდა ითამაშოს ამაში, გადართულია ძალიან თავრობის კრიტიკა. ფოტოშორის ეროვნული ბანკის პრეზიდენტს პარლამენტში როცა უსმენდეთ, დარბაზი იყო სარიელი, ზუსტად ეს უნდა იყოს. 3-4 ადამიანი იჭდა და თქერთეთ თქვენი ყავით მე მგონი. სამი ოპოზიციონერი ვიყავით ყველა გირჩიდან და რა ვიცი, 10 თუ 15 ქართული ოსნების დეპუტატი. მე არავის არ აინტერესებდა ეს ამბავი. ეს არის რაც მინდა თქვა. უბრალოდ ეროვნული ბანკი გამოყვანილია რაღაცაა ცალკე ამბავია თავის ხალხი ერთობა და ვითომ არაფერი. და მაგალითად წინა წელს ეროვნულ ბანკმა გამოუშვა 600 მილიონი, რომელთაც საბოლოო ჯამში დასუბსიდირდა სამშენებლო სექტორი. ეს იყო ძალიან რთული სქემა, რომელიც რაღაც შემთხვევით აღმოაჩინე და მე რა გავშიფრე და ამაზე ვიდეო ჩავწერე და გამოუშვა ასე რომ ფულის 600 მილიონი დაბეჭდა. კი, აი იმ გაგებით რომ პირდაპირ დაბეჭდა და კომერციული ბანკების და მთავრობის გავლით ფაქტობრივად სამშენებლო სექტორი დაასუბსიდირეს. ჩემი აზრით ეს ისეთი ამბავი იყო, რომ რა ვიცი, პროკურატურა უნდა დაინტერესებული იყო ამით სხვა თუ არაფერი, იმიტომ რომ ეროვნული ბანკი პირდაპირაც და თავის მანდატს, იმიტომ რომ აქვს თქვენ შესაბამისი დოკუმენტები ამისი? კი, როგორ არა, რაღაც ღიად საჯარო და სამართლმა მოყოლილია ამბავი, გამოთხოვილი მაქვს დოკუმენტების ნაწილი და თუ ოდესმე მე დაინტერესდება, შემოვიდით აუხსნათ თელ სქემას. მაგრამ პრობლემა რაზეც დგას ეს, რომ ამ პირდაპირ კითხვა რომ მოვთხოვო ეს პარლამენტში, უბრალოდ ამაზე არც მიპასუხებენ, იმიტომ რომ უკვე მქონდა ცდელობა, მათ შორის ეროვნული ბანკის იურისტები იყვნენ პარლამენტში და ხო, უარზე არიან რაიმე ინფორმაციის მოწოდებაზე, რომელიც აი კაცრად დაამტკიცებდა. მე ხა შემიძლია როგორც სტატისტიკურად დავამტკიცო ზოგადი სქემით, მაგრამ როცა გამოვითხო ინფორმაცია, რომელიც აი უკვე სუბლომტკიცებულობას მომცემდა, ეროვნულ ბანკს უარი მიდგა. აა როგორც დეპუტატს გითხათ უარი და აქვს ამის უფლება, კანონში. ხო, აქვს, იმიტომ რომ შიდა რეგულაცია აქვს თავისი დადგენილებით, ამბობს ეს კონფიდენციალური არისო, მაგრამ ხო გასაგებია თუ პარლამენტის ზედამხედველობის ფუნქციას ასრულებს, ესე იგი უნდა კონდეს თომა მონეტარული პოლიტიკის ინფორმაციაზე სრული წნომა უნდა კონდეს. და აი ეს არ გვაქვს, ამიტომ ამბობ ძალიან ნომინალური კონტროლი აქვს პარლამენტს სამწუხაროდ ეროვნულ ბანკზე. ეს თუ შეიძლება სულ სხვა რეალობაში ვიქნებით, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება მოუწონდეს ეროვნულ ბანკი არ მოუწონდეს, მაგრამ არ შეიძლება რომ ასეთი ძალაუფლების ცენტრი უკონტროლო იყოს. და ფაქტობრივად ამაში უკონტროლოა. Ну, შეიძლება რაღაც პოლიტიკური მექანიზმები არსებობდეს, რაღაც არაფორმალური, მაგრამ ამას ახლა მე ვერ დავამტკიცებ და არც შანსი. კარგი, მაშინ კიდევ კითხავთ, ლარაჭირს ლარს ამ შემთხვევაში? ანუ წინასაარჩევნოდ მეტნაკლებად სტაბილურობას ინარჩუნებდა, ახლა ნუ ისე არ არის გაუფასურებული, მაგრამ დაიწყო ნელ-ნელა. რა ხდება? ახაც ეროვნული ბანკის ბრალია ესე? ხათია, ლარის ღირებულება პირდაპირ მიმულია ეროვნული ბანკის პოლიტიკაზე. და ეკონომიკაზეც ხომ მიმულია ლარის ღირებულება? აა, კი, მაგრამ მარტივად შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ ლარი მყარია დოლარის მიმართ, მაგრამ ეკონომიკურს და არ გვაქვს. ეს ბევრ ფაქტორზეა დამოკიდებული და თუ ამის ახლა გვაქვს ეკონომიკურის და ხო და თუ ეროვნული ბანკის სურვილი იქნება, რომ ჩვენ ყოდეს მყარი ვალუტა, ეს იქნება. აი მარტივად, აი სხვა რო გადავდოთ ყველაფერი, ეროვნულ ბანკს აქვს დაახლოებით 4 მილიარდი რეზერვებში. დაახლოებით 12-13 მილიარდი ლარია ბრუნვაში. ანუ ეროვნულ ბანკმა შეიძლება დაახლოებით 3-4, რა ვიცი, 2/1 რა ლარით თლიანათელი ლარია გამოიშვიდოს ეკონომიკიდან და ყველა დოლარები დაგვირიქოს. მე ხვდით, ანუ რომ გასაგები იყოს მასშტაბი, რა რესურსი გააჩნია ეროვნულ ბანკს. სხვა რაღაცებს რო გადავდოთ, შეიძლება ბერად უკეთესად მოიქცეს ხო საერთაშორისო და დაახლოებით 2-5-ამდე ჩამოწიოს კურსი, ისე გამოიტანოს თელი ლარი და დოლარი დაგვირიქოს. ანუ ხო, მაგრამ ეს რეზერვები ხო საჭირო აუცილებელია, იმიტომ რომ რეზერვების გარაშე არ შეიძლება ეს თავისთავად ეროვნული ვალუტის სიმყარეს განაპირობებს და თქვენ ამბობთ რომ გამოიტანოს ეს რეზერვები და გაყიდოს ყველა და მე რა ვქნათ, ხვალ რა გავაკეთოთ? სიმყარეს განაპირობებს მონეტარული პოლიტიკა, ამდენად ადეკვატურია და რეზერვები რო გვესდება ეს რეზერვები როდის გამყარდა ლარი ამის ხათრით.
პირიქით საბოლოო უამრავი ქვეყანაა განვითარებული ქვეყანა, სადაც რეზერვი საერთოდ არ გააჩნია და ტრაგედია რომ გინახავთ რომ ფედერალურ საზღვაო სისტემას რაღაც ინტერვენციები განახორციელებინა ევროსი, რომ დოლარის კურსი დაეჭირა. უბრალოდ არ აქვს ევროს რეზერვები ამერიკის ფედერალურ საზღვაო სისტემას. ევროპის ცენტრალური ბანკს რომ დოლარები გაიყიდა ბაზარზე, რომ ევროს კურსი დაესტაბილურებინა. ხო, საბოლოო ფონდის ერთ-ერთი მოთხოვნაც ხო არის რომ ეროვნული ბანკის რეზერვები უნდა იყოს მყარი და შესაბამისად მათგან წამოსული დახმარება ძირითადად რეზერვების შესავსებად მიდის. თუ საჭირო არ არის, მაშინ საბოლოო ფონდი რატომ ითხოვს? ანუ თუ ჩვენ დავუშვათ საბოლოო ფონდი მაინდამაინც ჩვენზე ზრუნავს, რა თქმა უნდა შეიძლება ასე აღვიქვათ, მაგრამ საბოლოო ფონდს აქვს ერთი ძალიან კონკრეტული კრიტერიუმი, რომელთაც ის გაზრდას იღებს. ეს არის ბიუჯეტის ფინანსების სტაბილურობა. და არა ის თუ როგორი ეკონომიკური ზრდა გვექნება, ან როგორი რაღაც უთანასწორობის პრობლემა გვექნება თუ არა, ან სიღარიბე. თუ ბიუჯეტის ფინანსები სტაბილურია, IMF-ი თვლის რომ ოკეი, კარგია და რეზერვები საბოლოო ჯამში შეიძლება არის ხოლმე გამოყენებული როგორც ეს ის დამატებითი სტაბილურობის ელემენტი. პირობითად თარობას თუ არ ექნება ფული აიღოს ვალი დოლარში და თავისი მოამსახუროს ვალს დოლარში, ამისთვის შეიძლება ირიბად ეროვნული ბანკისგან აიღოს ეს ვალი. Ну პირდაპირ და ფინანსები არ შეიძლება, მაგრამ ირიბი მექანიზმები არსებობს. როგორც მაგალითად ეროვნული ბანკმა უკვე მილიარდზე მეტი შეისყიდა ფაქტობრივად თავრობის ვალდებულებები. ანუ ეს ნიშნავს, რომ ეროვნული ბანკი ბეჭდავს ფულს და ამით ფარავს ბიუჯეტის დეფიციტის რაღაც ნაწილს. კლიანტ არა, მაგრამ საკმაოდ დიდ ნაწილს. ხო და იგივენაირად შეიძლება ეროვნული ბანკის რეზერვები გამოიყენოთ თავრობის ბიუჯეტის სტაბილურობისთვის. და IMF-ს ხოლმე ეს კრიტერიუმი გააჩნია, მაგრამ ჩვენ თუ კრიტერიუმად გამოიყენებთ არა ბიუჯეტის სტაბილურობას, არამედ ეკონომიკურ ზრდას, არამედ სიღარიბის შემცირებას და ასე შემდეგ, მაშინ სულ სხვა მოტივები გვიჩნდება და სხვა მიზნები. და ამ კუთხით რეზერვები საერთოდ უნიშნელო ამბავია. ფინეთს რეზერვები რო არ გააჩნია, არანაირი ტრაგედია ამისგან არ ხდება. არც ამერიკის შეერთებულ შტატებს დაემართა ამის გამო რამე ტრაგედია. ხო, მაგრამ ქვეყნების შედარებაც ხა ამერიკა და საქართველო ცოტა ეკონომიკური კუთხით. ყველა ამ შემთხვევაში როცა რეზერვები ჩდება, მაგალითად დიდი რეზერვები აქვს ჩინეთს, იაპონიას, რუსეთს და ამ შემდეგ. ყველა ეს ახსნადია სიმდვილეში. შეიძლება ხა 2 წუთში ვერ ახსნა, მაგრამ ყველა ასეთ რეზერვების არსებობას თავისი ახსნა აქვს და შინაარსი რატომ მოხდა ამ ქვეყნებში ეს. და ამიტომ თავისთავად რეზერვები არაფერს არ ნიშნავს. თავარია რეზერვებს ისთვის ვიყენებ და რა მიზანი გვაქვს და რადგან რეზერვების ზრდა გვაქვს, მაგრამ არავინ არ გზნობს რომ ლარი მყარია, ესე გეთ მეთ ბმაში არის მინიმუმ ამ დონეზე შეიძლება მიშლოთ, ხო? რამდენჯერმე გაიზარდა რეზერვი. ხო, მაგრამ თქვენ თუ მოგისმენთ, თავარი დამნაშავე არის ეროვნული ბანკი. ყველა საკეთ ინფლაციაში, ლარის კურსზე და ასე შემდეგ. კარგი, დაუბრუნდეთ ბიუჯეტს. მე ყოველთვის ზადვარ ეროვნული ბანკის წარმომადგენელთან ღია დისკუსიაში, მაგრამ ჯერ გავურბიან ამას, მაგრამ იმედია გამოვიწევ რამენერად. ხო, იმედია, მაინც პარლამენტში მაინც მოახერხებთ ამას. ბიუჯეტს რო დაუბრუნდეთ, ისე ხვალიდან იწყება უკვე კომიტეტებში განხილვა, თქვენ ფრაქციას განეხილავს, ხო? თქვენთან. ხო, ვიქნებით ჩართული ყველა პროცესში. და ვიქნებით ჩართული პროცესში. მაინც მთავარი შენიშვნა ეხლა დღეს, აი, დღევანდელი გადასახადიდან გასაგებია, რომ ჯერ არ იცნობთ კარგად დოკუმენტს, მაგრამ რა არის? თავი შენიშნა ზოგადად მევესტები. კითხვა თუნდაც ფინანსთა მინისტრთან. თავი რაც მიუხედავთ იმისა რომ ზოგადად პოზიტიურ ტრენდზე დადგან თუ ასეთი შენარჩუნდება ეს ტრენდი, მე მიიჩნევ რომ არსებულ პოლიტიკურ ვითარებაში ეს იქნება კარგი ამბავი, მაგრამ ჩემთვის თავი არის რომ ვიპოვოთ ამ ბიუჯეტში ამ დოკუმენტში ყველა ის შესაძლებლობა, სადაც შეიძლება ან შევამცროთ ხარჯები, ან პრევენცია გავაკეთოთ ამ ხარჯების ზრდის. და შენიშნა ასეთი არ მექნება, მექნება მცდელობა მაქსიმალურად გავაკეთო, რომ ხო, მაქსიმალურად გავლენა ვიქონიოთ იმაზე, რომ ან რომელიმე ხარჯები შევამციროთ, ან მინიმუმ ისე პოლიტიკური გარემო შექმნათ, რომ ხარჯები არ გაიზარდოს. აი, რაც თავრობამ ამ წელს გააკეთა, ნუ ამ შემდეგ წელს ბიუჯეტის მიმართ, რომ ხარჯები შემცირდა. თუ ეს ტრენდს შევინარჩუნებთ, ეს იქნება ძალიან კარგი და შენ ხარს დაუჭერს ბიუჯეტს? არა, დეფიციტურ ბიუჯეტს მე ხარს რეზოს ვერ დაუჭერ, მაგრამ ოდესმე თუ მივახციეთ ის ანუ 2-3 წელი ასე გაგრძელდა იგივე ტემპით, დიდი ალბათობით იქნება ბიუჯეტი, რომელსაც ჩვენ ხარს დაუჭერთ. დავალოდოთ. დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ალექსანდრე რაქუიაშვილი, გირჩის დეპუტატი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრებით დაბრუნდებით. მადლობა.